Лейбористები ნაციონალური მოძრაობის ოჯახების დასასვენებელი ადგილებით ინტერესდებიან. შალვა ნათელაშვილის გუნდი მართულ პარტიას მიმართავს და სთხოვს გაასაჯაროს, თუ სად ისვენებენ სახელისუფლებო პარტიების მეუღლეები და შვილები. სოსო შატბარაშვილი აცხადებს, რომ კონკრეტული პოლიტიკოსების ოჯახების დასასვენებელ ადგილებზე ისინი ინფორმაციას უკვეფლობენ და მალე გამოაქვეყნებენ კიდეც. მოვითხოვთ ჩვენი ხელისუფლებისაგან. Санам ჩვენ გამოვაქვეყნებთ მათ გვარებს და სახელებს და ნელ-ნელა შემოდის ინფორმაცია გვარების მიხედვით სასტუმროებში მიმდინარეობს მოძიება ვისი ცოლშვილი არიან ესენი მათ გამოაქვეყნონ თუ ვისი ცოლშვილი სადნებიურობს ამ ცხელზაფხულში იმ დროს როდესაც ჩოულებრივი რიგითი ადამიანები შვილებს თბილისიდან გასვლის საშუალება არ აქვს